კანი ჯგირის კვამიხე გურს ქუმოყვია ვარები თეში ვარ აქე შემწამე თოლი ბირაჩქი მიძღამე შურო მუჭო ვაგოცო ვაიჩქუნოცო დამად. მე მინდა პირველ რიგში მადლობა გადავუხადო მათ და მადლობა მინდა გადავუხადო მონაწილე მუსიკოსებს, ვინც უანგაროდ ეს ასრულებენ ჩვენთვის, მანაკლიელებისთვის, ზუგდიდისთვის და სამეურნეო ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ არ უნდა გაჩერდეს ის დაწყებული პროექტები, რაც იყო ადრე დაწყებული და გაგრძელდეს და კიდევ ერთხელ უთხრათ და ასე ვთქვათ, გავაგებინოთ მთავრობას, რომ არ უნდა გაჩერდეს ანაკლი. მადლობა. ბატონო თენკო, როგორ ფიქრობთ, აი რაც გაკეთდა ანაკლიაში, უდიდესი ნაწილი გაკეთებულია ბიუჯეტის ფულიდან. აქ არის სასტუმროები და ასე შემდეგ. უნდა კეთდებოდეს თუ არა, ანუ შენდებოდეს თუ არა ბიუჯეტის ფული სასტუმროები და კაფე-რესტორნები ასე შემდეგ. და რაც შეეხება სახელმწიფო ამის როცა ვითარდება ახალი, უბრალოდ უნდა ჩაერიოს ინვესტორებთან ერთად, მან ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ მოიზიდოს ინვესტორები და განვითარდეს ანაკლიის კურორტი. რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქალაქისთვის, ჩვენი კუთხისთვის, აქ მაცხოვრებელი ადამიანებისთვის. დღევანდელი საღამოს მთავარი გზავნილი არის არ გააჩერო ანაკლია. ეს ნიშნავს, რომ უნდა იყოს განვითარება იმისთვის, რომ ჩვენი აფხაზი ძმები, ჩვენი აფხაზი მეგობრები მოვიზიდოთ და სწორედ ეს მიმაჩნია სწორ გზად, რომლითაც ჩვენ შეგვიძლია მოვახდინოთ აფხაზების ინტეგრაცია და დავახლოვდეთ მათთან და არა ის პოლიტიკა, რაც დღეს ხორციელდება აფხაზეთთან და სამხრეთ ოსეთთან მიმართებით. მე პირადად მათაურობის განვითარებაში პირველი აგურის დადებიდან ვიყავი ჩართული, ჩემი მხრიდან, რა თქმა უნდა. რაც კი შემიძლია, ეს არის შემოქმედება და მუსიკა და აქაურებთან ერთად დგომა და ასე შემდეგ. და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი რამ არის გაკეთებული და ამ ყველაფრის განვითარებას წინ ვერ დაუდგება ვერაფერი, იმიტომ რომ ეს ადგილი, აქაურობა, ეს ხალხი ძალიან ამ წლების განმავლობაში ძალიან სწორად ხედავენ თავის განვითარების მომავალს და მინდა პირდაპირ ვთქვა, რომ აქაურობა არის მზად იმისათვის, რომ მიიღოს ნებისმიერი სტუმარი მსოფლიოს ნებისმიერი ქვეყნიდან და მათ შესთავაზოს ის ქართული ტურისტული თუ კულტურული თუ ინფრასტრუქტურული მომსახურება, რისი მთების ღირსებიც ვარ ქართული სტუმართმოყვარეობის მხრიდან გამომდინარე. ღონისძიება ჩატარდა სამეგრელოს ახალგაზრდული საინიციატივო ჯგუფის და კოალიცია საზოგადოებრივი ინიციატივის ორგანიზებით. ღონისძიების მთავარი მესიჯი არის არ გააჩეროთ. ეს არის ახალგაზრდების მთავარი გზავნილი, რომ ანაკლიის მშენებლობები დღეს არ უნდა გაჩერდეს, რადგან ძლიერი ანაკლია ძლიერი საქართველოს საწინდარია და ჩვენ ყოველთვის ახალგაზრდები ვიდგებით ამ პოზიციაზე. ყოველთვის ვიდგებით იქ, რასაც ქვია ანაკლიის მშენებლობა.